მოგესალმებით. გადაცემა მწვანე არქიტექტურა და მისი წამყვანი თინათინ ხიმშიაშვილი. დღევანდელი ჩვენი სტუმრები არიან არქიტექტორი ბატონი ლევან ბერიძე, არქიტექტორი ბატონი გიორგი გურგენიძე და ახალგაზრდები საქართველოს ლანდშაფტური არქიტექტურის ასოციაციიდან. მივესალმები ყველას და დიდ მადლობას უხდი მობრძანებისთვის. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის ძალიან საინტერესო. ჩვენ კვლავ ვილაპარაკებთ მწვანე შენობლობაზე, ასევე ვილაპარაკებთ შენობების სერტიფიცირებაზე და მწვანე საბჭოებზე. ბატონო ლევან, დავიწყებთ თქვენგან. თუ შეიძლება ჩვენ ვილაპარაკეთ წინა გადაცემებში მწვანე არქიტექტურაზე. თქვენი გადასახედიდან რომ გაგვიმარტოთ კიდევ ერთხელ, რა არის მწვანე არქიტექტურა? რა არის მწვანე არქიტექტურა? Ну, машин იმით დავიწყებ, რომ ახლა ბევრმა არ იცის და გონიერ რომ მწვანე არქიტექტურა ეს არის, აი თუ ხოლო მწვანე ნარგავებია და აი ეს არქიტექტურა ვიზუალი, ასე ვთქვათ, განსაზღვრავს მწვანე არქიტექტურას. სინამდვილეში უფრო ღრმა საკითხები არის აი აქ. აი მის საფუძველში, მწვანე არქიტექტურის საფუძველში დევს ის პოსტულატი, რომ დაწყებული აი კონცეპტუალური იდეით, შემდეგ მისი დაპროექტებით, მშენებლობით, შემდეგ ტექნიკური მომსახურებით, აი ამაში ყველაფერში დევს ეკოლოგიურად სუფთა ტექნოლოგიური პროცესები და რესურსები. და თვითონ ტერმინი მწვანე არქიტექტურა წარმოიშვა მე-20 საუკუნის 80-იან წლებში. და თავისთავში მოიცავს არა მარტო არქიტექტურას მასში ინტეგრირებული ბუნებრივი კომპონენტებით, არამედ ეს არის ენერგოეფექტურობა, ეკოლოგიური არქიტექტურა, ეკონომიური, ერგონომიური არქიტექტურა და ეს ყველაფერი უნდა განხილული იყოს ერთ მთლიანობაში, უნდა იყოს განხილული ეს ყველაფერი. ეხლა მწვანე არქიტექტურა ემყარება გარკვეულ პრინციპებს. აი ჩვენ შეგვიძლია ძირითადი პრინციპები მაინც ჩამოვთვალოთ. Ну, ай პირველი ეს არის ბუნებასთან თანამშრომლობის პრინციპი. რას გულისხმობს აი ეს პრინციპი ბუნებასთან თანამშრომლობა? ეს იმას გულისხმობს, რომ შენობის დაპროექტების და მშენებლობის პროცესში, არა, ეს არ არის მხოლოდ ბუნების კომპონენტის ინტეგრირება არქიტექტურაში. აქ არის, ესე იგი, ყველაფერი, რაც საჭიროა, რომ შენობა ავტონომიურად ფუნქციონირება შეძლოს. ეს მწვანე შენობაზე ვაუბრობ, რა თქმა უნდა. შენობა, დიახ, ეს არ არის მარტო რომ ბუნების კომპონენტების ინტეგრირება, არა. ეს არის ბუნების რესურსების გამოყენება. ანუ შენობა ენერგოეფექტური უნდა იყოს, ანუ ბუნებრივი რესურსები უნდა გამოიყენოს, რომ გამოიმუშაოს ენერგია თვითონ. უნდა გამოიყენოს ბუნებრივი რესურსები, წვიმის წყალი. შენობა სჭირდება გარკვეული რესურსები, წყლის რესურსები, ხო? აქ ლაპარაკი არ არის სასმელ წყალზე, აქ არის ლაპარაკი ტექნიკურ საჭიროებისთვის. ამიტომ იყენებენ წვიმის წყლის დაგროვება, სპეციალური ტექნოლოგიური პროცესი არის, მისი გაფილტრა და ასე შემდეგ. და მეორე უკვე მას იყენებენ სხვადასხვა დანიშნულებით, გათბობისთვის, ან თუნდაც ამ წვანე ნარგავების მორწყვისთვის და ასე შემდეგ. ანუ წყალის ეკონომია ხდება. წყლის ეკონომია ხდება, დიახ, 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 აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის. ეს პირველი, მეორეს ვიტყოდი რა არის? ეს არის ენერგიის დაზოგვის პრინციპი. ანუ შენობა ისეთი უნდა იყოს, რომ სითბოს ხარჯი გათბობისთვის და გაგრილებისთვის მინიმალური უნდა იყოს. არა? ეს მეორე პრინციპი. მე ასე დავარქვევდი აი ზესთან თანამშრომლობის პრინციპი. ეს ენერგოეფექტურობა. ეს არის რომ ესე იგი ძირითად წყაროთ სითბოს და განათებისთვის მზის ენერგია უნდა გამოვიყენოთ. გიორგი, მწვანე სახლი, ხო? აი თქვენ ხართ წარმომადგენელი? ჩვენ ვართ ევროპული საბჭოების რეგიონალური წევრი და ამ წლის აგვისტოდან უკვე გვექნება პირველი ცდელობები უკვე ჩვენი სისტემების შეფასების სისტემების რომელიც უკვე შემუშავებულია დანერგვის და მოვახდინოთ შეფასებები მიმდინარე მშენებლობებზე რადგან არის უკვე გარკვეული მოთხოვნა დიდი ინტერესი გამოიწვია საქართველოსში მოქმედი დეველოპერული კომპანიებისა და სხვადასხვა საზოგადოების ფენების ინტერესებიდან გამომდინარე, რაც შეეხება შენობების, მწვანე შენობას, საკმაოდ ფართო სპექტრს მოიცავს ეს მცნება.
ეს არის დაწყებული ძალიან პრიმიტიული შენობებიდან, რომელიც შეიძლება იყოს აგებული ძალიან მარტივი ბუნებრივი მასალებისგან, რომელთა დანახარჯებია, ენერგო დანახარჯები არის მინიმალური და შეიძლება ვიზუალურად წარმოიდგინოთ, რომ ის ამ კატეგორიის, მაგრამ აი ამ კრიტერიუმებს, რასაც ქვია შეფასება იმ სისტემამ, წვანი შეგვიძლია. არსებობს აუცილებელი, ის არის სახელმწიფო სტანდარტები მშენებლობის დარგში, რომელიც საკმაოდ კომპლექსურია და ის არის მინიმალური აუცილებელი მოთხოვნა მშენებლობისათვის. გვაქვს მუშა დამუშავების პროცესში და ალბათ შემუშა, მაგრამ არ გვაქვს ეს რაღაც ძველი ბაზები და სხვადასხვა ქვეყნის სიმებზე არის და პრაქტიკაზე დამყარებული და რა თქმა უნდა სასურველია, რომ ეს შემუშავდეს და შემოვიდეს. ხოლო აი სტანდარტი შეფასები, მწვანე შენობის სტანდარტები არის უფრო წინსწრები ამ სტანდარტების, უფრო მეტი მოთხოვნები აქვს თავისთავად, ვინაიდან სულ უნდა არსებობდეს მისწრაფება, ანუ არც უტოპიაში არ უნდა გადავარდეთ, ისეთი რაღაცაც არ უნდა იყოს, მაგრამ ყოველთვის უნდა წინასწრებდეს და არსებობდეს აი ეს ჩვენ ეკონომიკასთან შეფარდებით იქნება ალბათ შეერთება. რა თქმა უნდა, ეს ადგილობრივ ეხა ვიცი ლიდის სერტიფიკატს რაღაცა თავისი კრიტერიუმები. ჩვენ იგივე საქართველოსში რომ მოვითხოვოთ, გამოვა? იცით რა არის, შეიძლება ოღონ გარკვეული იმას და თუ და კრიტერიუმებს არ არის, მაგრამ არის ზუსტად იმაში მდგომარეობს, რომ ადგილობრივი რესურსის გამოყენებით, აი მინიმალური დანახარჯი რასაც ჭირდება ენერგეტიკული, ზუსტად იმაზე არის გაკეთებული აქცენტი, რისი ბაზა და რესურსიც არსებობს ჩვენთან საქართველოში თავისთავად. ასევე შემიძლია თქვა, რომ აი ეს ვინაიდან დიაპაზონი მწვანე შენობების არის ძალიან დიდი, არსებობს ისეთი შენობები, რომელიც თავის კრიტერიუმებით საკმაოდ მაღალი კატეგორიას იმსახურებს მწვანე შენობის, მაგრამ არის საკმაოდ ტექნიციストური, ძალიან ძვირიჭდება ასეთი შენობები. ამიტომ და უტოპიური ხდება. ყოველთვის უფრო მარტივი არის უკვე არსებულის დავშვათ რეკონსტრუქცია, მისი აღდგენა, მისი გადაწყობა, ასე ვთქვათ, რესტაილინგი, ვიდრე დავშვათ ახალი შენობების და ახალი თუნდაც ახალი მიწის რესურსის გამოყენება, დავშვათ და ახალი მასალების და ახალი დანახარჯებთან რაც არის დაკავშირებული. თუ ეს ყველაფერი საბოლოოდ კავშირში არის ეკოლოგიასთან და გლობალურ დათბობასთან. ამის დაწყისი არის თვითონ დაპროექტება, ხო? ზონე თავისთავად არქიტექტურის შენობების დაპროექტება. მე ვიცი თქვენ გაქვთ ზონე. გვაქვს დიდი პრობლემები გვაქვს, ესე იგი, რა არის ამისთვის საჭირო, რომ დაინერგოს მწვანე არქიტექტურა? პირველ რიგში ეს არის რეგულაციის სისტემა. რას გულისხმობ მე ამაში? ანუ უნდა იყოს შესაბამისი საკანონმდებლო და ნორმატიული ბაზა, რომელიც საქართველოში არ ნორმები. რითი უნდა დააპროექტოს არქიტექტორმა, რომ გამოვიდეს ესეთი შენობა, ხო? აუცილებელი იქნება ნორმატივში ჩადება? აი მაგას ვეკითხებოდი. ნორმატივის გარეშე არ შეიძლება დააპროექტება, თუ არ არის ნორმები და ჩვენ არ აგვაქვს ეხლა ჩვენ საკანონმდებლო ნორმატიული ბაზა ფაქტიურად სადღეისოდ ამისი არ არსებობს. აი ახლა დამუშავებულია სივრცითი მოწყობის და მშენებლობის კოდექსი, რომლის პარლამენტი დაამტკიცებს, ეკონომიკის სამინისტრო უნდა შეიტანოს პარლამენტში, უნდა დაამტკიცოს და შემდეგ ამის შემდეგ უნდა დაიწყოს დამუშავება სწორედ ნორმების, ტექნიკური რეგლამენტების, სტანდარტების და იმის. ეს უნდა იყოს. მეორე ას წვანი არქიტექტურის დაპროექტების ის ვინ უნდა დაპროექტოს? არქიტექტორები. არა მარტო არქიტექტორებმა, არქიტექტორებმა ენერგეტიკის კომპლექსში უნდა იყოს, დიახ. საჭირო არის შესაბამისი განათლების პროგრამებში დაინერგოს ეს ყველაფერი, ამათ უკვე სტუდენტური მერხიდან იცოდნენ ეს ყველაფერი. ორი კიდე კომპონენტი არის, ეს არის მოქმედი არქიტექტორები, რომლებმაც ბევრ მარიცის ეს. საჭირო არის მათი ტრენინგების მოწყობა, კვალიფიკაციის კურსების სამრავლება. ბატონო, ბატონო გიორგი, ტრენინგები გქონდათ დაწყებული? დიახ, აი მაგას ვამბობ. ამის გარეშე არ შეიძლება ჩვენ მივიღოთ წვანი არქიტექტურა თავის მთელი კომპლექსით. მე მაინტერესებს, რით არის ეფექტური მწვანე მშენებლობა? მწვანე მშენებლობის ეფექტურობა მდგომარეობს საკმაოდ კომპლექსურ მიდგომებში. პირველ რიგში მწვანე მშენებლობა ეს არის მისი ეკოლოგიურობა, რომელიცაც გააჩნია არა მარტო ლოკალური, არამედ გლობალური
დატვირთვა, ასე ვთქვათ. Და რაში მდგომარეობს? მწვანე მშენებლობა თავის თავში მოიცავს ისეთი საკითხების რეგულირებას, რომელიც ძალიან უშუალოდ, ძალიან ისეთ ჩარევებს ახდენს არამარტო ადამიანის ცხოვრებაზე, არამედ საერთოდ ეკოსისტემაზე ადამიანის გარშემო. თუნდაც ელემენტარულად რო ვისაუბროთ, სინათლის დაბინძურება არსებობს ესეთი ფენომენი. აბა ეს არის ყოველ ნაბიჯზე, აი მაგალითად რომ გავივლით, არსებობს ისეთი რაოდენობის ლუქსები, ლუქსი ეს არის სინათლის საზომი ერთეული. რეკლამები, განათებები, ინდენად გადამეტებული არის, ერთმანეთს დავუშლით ეს საგზაო ლამპიონები, უამრავი ის, რომ ეს არის გადამეტებული. აი ამის რეგულირებაც კი ხდება მწვანე მშენებლობის შეფასებით. დავუშვათ, როდესაც ადამიანს აქვს ინდივიდუალური თავის პრივატული საცხოვრებელი ზონა, ჩვენი რეკომენდაციებით სხვა ადამიანებს არ უნდა უშლიდეს შენი სინათლის წყარო. ისე უნდა იყოს მოწყობილი, რომ ლოკალურად ამ შენობას ანათებდეს, მაგრამ არ აბინძურებდეს. საბოლოო ჯამში გროვდება ძალიან დიდი რაოდენობა ლუქსების დაბინძურების და რომ გადავხედოთ ღამე ქალაქი არის განათებული ელემენტარულად. ეკოსისტემაზე ძალიან ცუდად მოქმედებს. ისულა რა განათებული, ესე ვთქვათ როგორც ნიუ-იორკი. და ესე იქ ამბობთ, იქაც არის ეს პრობლემა, ეს არის ფრინველების ნავიგაციაზე, მიგრაციაზე მოქმედებს, მწერების, საბოლოო ჯამში ეკოსისტემაზე საკმაოდ დიდ ზიანს აყენებს, ასევე ადამიანსაც გადამეტებული ღამის პირობებში გადამეტებული სინათლე, ესეც გარკვეულ დისკომფორტს უქმნის. აი თუნდაც ეს ერთი ასპექტი რომ განვიხილოთ. ამის რეგულირებაზეც არის აქ საუბარი. ასევე ეკოაკუსტიკურ დაბინძურებაზე დაცვა უნდა მოხდეს ადამიანების და ამ რა თქმა უნდა აკუსტიკური რა თქმა უნდა ადამიანს როცა დინავს 12 საათის მერე კი რა თქმა უნდა ანუ მინიმალური ამის რეგულირებები მინიმალური მაინც სწორი დაგეგმარებით პირველ რიგში განათლების საკითხი არის ეს უკვე აი კითხეს სტუდენტებმა ბუნებრივი განათლებულობის საკითხები შემდეგ არქიტექტურული აკუსტიკის საკითხები და ხმაური ქალაქში. ხმაურის დონე ნორმირებული არის. რამდა ეს დეციბელებში გაიზომება და არის გარკვეული მოთხოვნები საცხოვრებელ სახლებში, ანუ საძილე ზონა, როგორც იტყვიან, რამდენი დეციბელია დასაშვები. რამდენია საზოგადოებრივი ზონაში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამიტომ უკვე დაპროექტების დროს უნდა იყოს გათვალისწინებული ისეთი განლაგება შენობის ისეთი დიახტია განლაგება ქალაქში, ისეთი შემოზღუდავი კონსტრუქციები, კედლები, სახურავი და ის თავისი, ასე ვთქვათ, შემადგენლობით, კონსტრუქციული იმით, მწვანე ნარგავები და შექმნა ბარიერების ქარემის ხმაურის სიმი და ასე შემდეგ. ეს მეორე არის ინსოლაციის მზის საკითხები, არა? ისე უნდა იყოს, რომ ადამიანს ჭირდება მზე, ეს არის ჯამთელობის და ჰიგიენური და არქიტექტურის საწყისი არის ინსოლაცია. იახი, ინსოლაცია, ესეც იყო ნორმირებული ჩვენთან მუშაობდა, ნუ სამწუხაროდ რაღაც პერიოდი იყო გაუქმებული. ეხლა ვეღარ იმუშავებს, ბატონო ლევან, იმიტომ რომ ამ სახლებს ისე ახლო-ახლოს ვდგავთ, რომ გაყედვადი იყოს ეს ტერიტორიები, რომ იქ მზე ვეღარ შედის. იმიტომ იდგება ახლო-ახლოს, რომ ეს ნორმები იქნა გაუქმებული. ანუ რა გვაქვს წონეს ახლა? ხო, აი ახლა უნდა აღადგინონ, მე იმიტომ თქვი, ეს კოდექსი რომ დამტკიცდება, იქ ჩადებულია უკვე, რომ უნდა აღადგენილი იქნას. თვითონ წონეს ახლის დაპროექტება, მე ვიცი რომ თქვენ გაქვთ. გაგიჭირდათ აი პროექტირების და საერთოდ არქიტექტურა რთული პროფესიაა. კი, მაგრამ ჩაულებრივი სახლია, წონეს ახლია, ხო? და აი თქვენ გაქვთ აშენებული, ხო, წონეს ახლა? დაპროექტებული მაქვს. აშენებულია, ბატონო? არა, ჯერ არ არის აშენებული, ინვესტორი ჯერ ზვირიჭდება და იმიტომ თუ რატო? და ნუ არის მთელი რიგი საკითხების, რომელიც წინასწარ უნდა კარგად იქნას გააზრებული, სანამ ინვესტორი დაიწყებს შენებლობას. სანამ დაუმტკიცებთ ინვესტორს, რომ ეს ახლა მერე გაყიდვადი იქნება, ხო? ალბათ, ხო? მე ბევრი პატარა ჩართვა მინდა აი სიძვირესთან დაკავშირებით. საერთოდ დადგენილი არის, რომ მწვანე შენებლობა, რატომაც ისეთი აზრი არსებობს, რომ მწვანე შენობები საერთოდ ძვირია. არ არის ეს სინამდვილეში აი ხანგრძლივი სიცოცხლის ციკლის მანძილზე, რომ მოხდა დათვლები, ის გაცილებით უფრო ეფექტური არის და მომგებიანი, ვიდრე ჩვეულებრივი შენობა. და გადაცემში მარკეტოლოგი ყავდა და აგვიხსნა, რომ ცავანტყოფოში 2 დღით ადრე გამოდის პაციენტი,
აი სადაც სავანტოფო მწვანე შენობა და რა თქმა უნდა აი ის მოქმედებს საერთოდ ეგარის მწვანე შენობა რომელიც ადამიანის ცხოვრების პირობებს აუმჯობესებს მაჩვენებლებს სასწავლო დაწესებულებებში მაჩვენებელი უკეთესი არის და საბავშვო ბაღის მწვანე ბაღის აშენებას პროექტს აპირებს მწვანე საბჭო რუსთავში ხო? დიახ, ხარის ესეთი პროგრამა და ძალიან საინტერესო იქნება თუ განხორციელდება. აშენდება ეს. მოვიწევთ ბევრ სპეციალისტებს და ესეთი ღია გამჭვირვალე პროექტი იქნება, რა თქმა უნდა. გვექნება ყველასთან კონსულტაციები და ესეთი ალბათ ეს საჩვენებელი მე მაგურებს ვეურად მარტივი გახდება რომ აი თქვათ რომ ჩვენ ეს შენობა არის მწვანე და მე ალბათ კვლევებიც იქნება რომ ამ საბავშვო ბაღში ბავშვები ჯამთელები არიან არა მასალებს მიეცევა ძალიან დიდი ყურადღება რა მასალებით იქნება შექმნილი და აშენებული და დამუშავებული ეზო როგორ იქნება ყველაფერი იქნება განახლებადი ენერგიები და ასე შემდეგ. საბავშვო ბაღში ბავშვები ეზოში ძალიან ხშირად არ გაყავთ. აი მე პირდაპირ მივდივარ ხოლმე ბაღებს რო ვაპროექტებინებთ ხო ჩვენ სტუდენტებს და ძალიან ბევრ ბაღი ეზოში არ არის გამწვანება საერთოდ. არ არის სათამაშო მოედნები ქალაქში ვიძახე. ხო და მწვანე ბაღი რო გვექნება ალბათ პირველ რიგში. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ბავშვის ბუნებასთან ურთიერთობა ხდება ბუნებასთან კავშირში და ჰარმონიაში უნდა იყოს. მე მაინტერესებს, რა თქმა უნდა, ეს ნორმირება შეიძლება მოხდეს უკვე დაგეგმილ მშენებლობებში, მომავალ მშენებლობებში, მაგრამ რა შეიძლება გააკეთოს მოსახლეობამ, რომ უკვე არსებული შენობები, ნაგებობები მაქსიმალურად მიაახლოს იმ ნორმებთან, რაც უფრო ეფექტური იქნება მათი ცხოვრების პირობებისთვის. ცხოვრო ჩვენ დაგვჭა ძალიან დიდი ფონდი შენობების, რომელიც აბსოლუტურად არ პასუხობს აი ამ კრიტერიუმებს. და ესე იგი ამის ახლა ეს შეიძლება ნუ საზღარგარეთ დიდი ხანია დაწყებულია ამ შენობების რეკონსტრუქციის საკითხები ის რომ ესე იგი გაუკეთონ დამატბუნებელი შეფუთვა მოხდეს მათი და სხვადასხვა ღონისძიებებით გახადონ ენერგოეფექტური რომ ნაკლები დანაკარგი ქონდეთ ზამთარში და გადახურება ზაფხულში მე პირდაპირ აი კითხვაზე ესეთი რაღაცას ესეთი პასუხი მექნებოდა. შეიძლება კიდე აი დავშვათ განახლებადი ენერგიების სისტემების დანერგვა დავშვათ იქ წყლის ფილტრაცია იქნება თუ ჰელიო სისტემები დახმარება. გამწვანება გჭირდება ძალიან. ეს გამწვანებას ეს მარტივად იმ ქვეყნებში სადაც წვანეს ახსენებენ. იქ გამწვანებას რო უყურებ ძალიან კარგად აქვს უკვე მოწესრიგებული. იქ გვაქვს ჩვენ ბუნებრივი. ხელს არ კიდებენ, პარკს, სკვერს პირიქით ადიდებენ, ას გამწვანების სახურავებზე აქვთ ხო? გამწვანება კედლებზე, უკვე კედლის ტყეები გახდა ესეთი გამონა. ამიტომ აი ძალიან კაია თქვენი გადაცემა რომ არის, აი ნელ-ნელა ესე იგი აი ის არის რომ რა არის მწვანე მშენებლობა, მწვანე არქიტექტურა. მწვანე სახლე. ეს არ არის რაღაცა ესეთი ეს კომპლექსური საკითხი. ხია და ეს აუცილებელია ნელ-ნელა უნდა მოსახლეობას გავაგებინოთ მოსახლეობამც გათვითცნობიერებული ხდება. ეს მოსახლეობას მე რო უყურებ მაყურებელს ძალიან აინტერესებს აი ეს თემა, ეს გამწვანების თემა, მწვანე სახლი რა არის. მას მაყურებელს ძალიან აინტერესებს ყოველდღიურად ეს კომფორტში ცხოვრობს თუ არ ცხოვრობს და თუ არ ცხოვრობს ძალიან უნდა რომ იყოს კომფორტში. ამიტომ ყოველ რო უყურებთ ამ ჩვენი გადაცემებით ის თანდათან თვითცნობიერდება რომ აი რა ქნას როგორ დაეხმაროს თავის საცხოვრის ხო? ადამიანს რა თქმა უნდა ყველა ადამიანს უნდა რომ კომფორტი ქონდეს. რა თქმა უნდა. აი გიორგი კიდე რა მინდა იცით აი მწვანე საბჭო ხო? თქვენ საბჭო ხართ საქართველოს საბჭო. და აი სოფლიოში დიდი ხანია რა ცე საბჭოები ა? კი, დიდი ხანია არსებობს. ყველაზე ძველი არის ბრიმი, ანუ ბრიტანეთის საბჭო არის მწვანე საბჭო. დიახ, დიახ, დიახ. რომელიც ჩვენ რომელსაც მოყვა შემდეგ შეერთებული შტატების შემუშავებული ლიდის სისტემა აქვს ასევე ავსტრალია სხვადასხვა განვითარებულ ქვეყნებს აქვს ეს ნორმები ძირითადი ბაზა ამ ნორმებისა საერთო არის საერთო ის აქვს საწყისი და მაჩვენებლები ძალიან ის არის უბრალოდ ზოგიერთი ადაპტირებული არის თავის კლიმატოლოგიურ და კულტურულ როგორ ჩვენთან იქნება ალბათ საქართველოში რა თქმა უნდა გათვალისწინებული დიახ ამას ეკონომიკაზეც უნდა მოერგოს ეკონომიკაზე აი საინტერესო ის არის რომ თვითონ მწვანე შენობა ხელს უწყობს შენობის გაყიდვადობას და კონკურენტ უნარიანობას
ეს კრიტერიუმები უკვე განაპირობებს შენობის კლასს, მის ეფექტურობას და კონკურენტ უნარიანსხის, ის უკეთესად გაყიდვადი არის, უკეთესად ქირავდება, ტურიზმზე არის ძალიან კარგად კიდე ორიენტირებული, იმიტომ რომ ჩამოსული ესეთი ქვეყნებიდან, რომლებიც უკვე აქვთ ეს ბუნება, ნაცხოვრებია და იცნობენ, იქ ჩვეულებრივი ის არის. და თქვა აქ საქართველოში ერთი წელი უნდა იცხოვრონ, არა უნდა თქვა. ეძებენ, რა თქმა უნდა, პირველი კითხულობენ აი ეს შენობებს, აი ეს ტიპის შენობა ნაგებობებს. როგორი მზის ინსოლაცია შემოდის თუ არა. ეს გარკვეული სავიზიტო ბარათია ამ გარკვეული შენობების, რა თქმა უნდა, ქვეყნისაც და თვითონ შენობის რაღაც ასე ვთქვათ პასპორტი. ალბათ ძალიან დიდი სამუშაო იქნება ჩასატარებელი, რომ ჩვენ ჩვენის სერტიფიცირების ანუ რაღაცას მოვარგოთ ან ამერიკულს, ან ბრიტე ევროპულს. ჩვენ ალბათ ნუ უფრო ლიდის ამერიკულ იმაზე გვექნება უფრო. თუმცა პრინციპში ეხა დიდი ისეთი დასკვნა. დიდი უფრო მარტივია მე როგორც ვეცი, ხო? უფრო მარტივი არის. იმათ ბევრი მოთხოვნები აქვს, ხო, ინგლისელებს უფრო. უფრო ის არის ესეთი არის, ხო, კონსერვატორული. კარგი ეკონომიკა უნდა ქონდეს და ისინი რა თქმა უნდა კონსერვატორი. კი, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ძალიან მრავალი ფაქტორები და ეს კულტურულიც, ჩვენი კლიმატოლოგიური, ყველა ეროვნული და არქიტექტურა საკმაოდ ლამაზია. მივაწოდოთ ეს ინფორმაცია, გავაცნოთ ფართო საზოგადოებას, რომ არსებობს აი ესეთი და ჩვენი კარგად დავიწყებული ძველი სამოსულა შეიძლება ხო ალბათ აი წვანი არქიტექტურა ჩვენ ძველ ქართულ ფუძე ხო ქონდა აი ძველი ხო სვანური სახლები თუ განვიხილავთ ამას ასპექტში ჩვენ ძველ შენობებს აი ეს ისტორიული და ეთნოგრაფიული კუთხეებათაც რომ დავყოთ ძალიან ბევრი შენობები არის განსაკუთრებით ეს ჯავახეთში ბანიანის შენობები ის დავუშვათ სვანეთში ადგილობრივი მასალებით აქ რაღაც ისეთი პრეცედენტები გათბობის აი სვანეთში მაგალითად ზვავი რომ მოდიო და აი ახალი აშენებული 70-იან წლებში და მოთახვევას ბატონლევანი სახლები ინგრეოდა ხოლმე და ეს კოშკი პირდაპირ ხდებოდა და კლდესავი ჭრიდა. ანუ ჩვენ ქართველებს ძალიან კარგად ქონდა ზირძველი არქიტექტურა, ხო? სადაც ალბათ რა თქმა უნდა, ეს ხალხური არქიტექტურა ძალიან ის არის, ისე ხანდახან გაგიკვირდება, როგორი თვალისწინებდნენ ამას ყველაფერს. კომპლექსურად თვალისწინებდნენ, ხო? რო ავიღოთ, ესე იგი აი კლიმატური რაიონირების საკითხები. ვქოთ ავიღოთ სვანეთი ახსენეთ თქვენ თა ან კახეთი ავიღოთ ან ზისპირა ესენი ისა ხო სხვადასხვა შენობები ტიპოლოგია სხვადასხვანაირი ხო იქ თუ ტენიანობა დიდი იქ აუცილებლად იმიტომ ფეხებზე იდგა შენობები რომ იყოს განიავები იყოს განიავები ანუ ჩვენ საკმაოდ კარგი ტრადიციები დაგხვდა რომელიც ალბათ უნდა ზევით ამოვიღოთ რა თქმა უნდა ტრადიციებზე დააყრდნობით უნდა მოდიოდეს და თანამედროვე ტექნოლოგიების შეხამება და შერწყმა მოგცემს სწორედ იმ შედეგს რომელიც ჩვენ გვინდა აი სერტიფიცირებაზე არ ლაპარაკობდით თქვენ და მარტივად რო თქვათ რა არის სერტიფიკატი. აი ახლა ადამიანს რო უნდა იყიდოს ახალი შენობა, იმან არ იცის სად შედის, რას წარმოადგენს ეს შენობა, ხო? თითქოს ლამაზია, შელესილია ყველაფერი, მაგრამ თურმე ეს კედლები არის ბლოკისგან 30 სანტიმეტრი და არაფერი არ არის და ვერ იჭერს სიმბოლოს. ცემენტის ხარისხი რო და შიგნით შეიძლება დასველდეს მოხდეს კონდენსატი. და ასე არ იცის და როდესაც არის სერტიფიკატი და პასპორტი აქვს შენობას როგორც ადამიანს შენობასაც უნდა გქონდეს პასპორტი მე რო შევდივარ მე ვკითხულობ და ხედავ და ეს კლასების მიხედვით არის აი უმაღლესი ის არის ენერგოეფექტური მწვანე ის მე იმას ვკიდულობ ხო ის მეტი ღირს მაგრამ იმას ვკიდულობ ხო მაგრამ თუ არა არის ის რომ აი ეს ესეთია აი ესეთია ეს დადებითი აქვს ეს ნაკლი აქვს და მე შესაბამისად თუ ამის ისამაკ ამას ვიყიდი აი ანუ შენ შედიხარ და ყიდულობ იმ საქონელს რომელსაც უკვე იცი რა სყიდულობ და ეხლა ჩვენ ვაშენებ და მე იყიდება შენობები და სახლები არ იციან ესე იგი რას წარმოადგენს ეს სახლები ამიტომ უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს აი სწორედ პასპორტებს და სერტიფიცირებას ბატონ გიორგი ჩვენ დავიწყეთ ლაპარაკი
მწვანე საბჭოებზე, ხო? დავიწყე სერტიფიცირებაზე. აი, რატომ არის ესეთი აჟიოტაჟი? რატო დაიწყო მთელ მსოფლიოში ლაპარაკი სულ მწვანე სახლზე? აი, ჩახვალთ, სულ მწვანე სახლზე ლაპარაკი. ყველა კონფერენცია, ყველა და იქ ყოველმა ადამიანმა მოსახლემ იცის, რომ ცხოვრობს თუ არა მწვანე რაიონში. ჩვენ საუკუნეში რატო გამწვავდა ეს პროცესი? საერთოდ ადამიანს მოქალაქეს აქვს უფლება იცოდეს საცხოვრობს, რა პირობებში ცხოვრობს. ანუ ინტერესი გაჩნდა, ეკოლოგიური არის თუ არა და საზიანო თუ არის თუ არა ეს შენობა, რომელშიც ის ცხოვრობს მრავალი წლის განმავლობაში, მისი ჯანმრთელობისათვის როგორ გავლენას იქონიებს ეს საცხოვრისი მის ცხოვრებაზე და მის ჯანმრთელობაზე და მთლიანად ეკოსისტემაზე. ანუ არა მარტო ადამიანს ეხება, ეს სოციალური ფენომენი არის, მთლიანად ეკოლოგიური, გლობალური ეკოლოგიასთან არის დაკავშირებული. გლობალური ეკოლოგია რას წარმოადგენს? ატმოსფერო არ დგას ერთ ადგილას, ხო, მოძრავია. თქვათ, ჩვენთან თუ არის დაბინძურებული ჰაერი, ეს მარტო ჩვენ არ გვეხება. ეს ჰაერი აუცილებლად გადადის იმ ქვეყნებში, სადაც უკვე მწვანე სახლიც აქვთ, კაი გამწვანებული ტერიტორიებიცაა, ხო? აი, იგივე დიდი აფეთქება რომ მოხდა ჩერნობილში. ის რადიაცია სოფლიოზე წამოვიდა და ჩვენ უკვე მივხვდით რომ ვართ სოფლიოს ნაწილი. სოფლიოც მივხვდა რომ თუ ჩვენ დავაბინძურებთ აქ ჰაერს, აუცილებლად ის დაბინძურებული ჰაერი იქ იქნება და ამიტომ თან სოფლიოს უკვე ეკოლოგიური კატასტროფის წინაშია და ჩვენც მათი წევრები გავხდით. მათი ინტერესი, იმიტომ რომ ეს ინტერესიც გახდა სოფლიოში რომ საქართველოს იყოს ეკოლოგიური ცუფტა. ეკოლოგია არის ძალიან რთული, ხო, მოძრავია ეს კლიმატური პირობებიდან გამომდინარე ჰაერი და ამიტომ ყოველი ჩვენი აი ხე, მცენარე, სახლი ადგენს მთლიან სოფლიო ეკოლოგიას. დიახ, ერთი ორგანიზმია. დიახ, ერთი ეკოლოგია და ჩვენც ალბათ იმ ორგანიზმში უნდა ჩავეწეროთ, რომ ქონდეს სუფთა ჰაერი, სუფთა ჯანსაღი გარემო და რაც მთავარია, კარგი საცხოვრებელი სახლი. დიახ. რეზიუმის სახით მინდა ასეთ შევაჯამოთ, ბატონი ლევანისგან დავიწყებ. მოკლედ თვითონ ჯერ წინა იმაზე, რაც თქვენ თვით, რა თქმა უნდა, ეს გლობალური საკითხი არის, მაგრამ ჩვენ ცხოვრობთ გარკვეულ ადგილას. ამიტომ არსებობს მიკროკლიმატის ცნება და მაკროკლიმატის ცნება. ამიტომ ჩვენ თუ ყველა მოვაწესრიგებთ ჩვენ გარემოს მიკროკლიმატს, რა, ეს იქონიებს გავლენას მაკროკლიმატს. ეს არის უკვე სახელმწიფოს ვალდებულება, რომ გააუმჯობესოს აი ეს გარემოება და ეს სახლები და დაეხმაროს კი არა, ვალდებულია. ვისურვებ რომ საზოგადოება უფრო ინფორმირებული იყოს ამ საკითხების გარშემო, რაც გამოიწვევს იმას, რომ მოთხოვნადი გახდეს. დიდი მადლობა ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება. დიდი მადლობა მომბრძანებისთვის, ბატონო ლევან. გიორგი, ახალგაზრდებო, კარგად დაძაბოდეთ. გემშვიდობებით კეთილი სურვილებით. გადაცემა მწვანე არქიტექტურა მომზადებულია ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით Winrock International Georgia, რომელიც განახორციელებს პროექტს დაბალ ემისიებიანი განვითარების სტრატეგიების შესაძლებლობათა გაძლიერება, სუფთა ენერგიის პროგრამა და გალა საქართველოს ლანდშაფტური არქიტექტურის ასოციაციის მიერ, მწვანე მშენებლობის საბჭო საქართველოსთან თანამშრომლობით.